ასეთ სიტუაციაში კივილი ვერაფერს გიშველით. მთავარია მობილიზება და პროფესიონალიზმი. ძღოლი თავს კარგად გრძნობს, უფრო მეტიც ერთი ნაკაძრიც კი არ აქვს. ეს ყველაფერი კი უბრალოდ რუსთავის საერთაშორისო ავტოდრომის რთნის კადრებია. საცოდავი ავტომობილი კი მსაჯების ტრეინინგს შეეძირა. რუსთავს ორდღიანი სესიის ფარგლებში ფიას ტრენერები ეწვივნენ. საერთაშორისო ავტომობილო ფედერაციის გვერდში დგომით მოხერხდა ეს, რომ ჩამოვიდა საქართველოში ფორმულა 1-ის ძირითადი ბირთვი, ვინც მართავს ფორმულა 1-ის რბოლებს და ატრეინინგებს ჩვენს მსაჯებს. ანუ რა თქმა უნდა, არ არის მაღლასვლა, ეს არის ნახტომი მაღლა, იმიტომ რომ ყველა მსაჯმა შეიგრძნო თავისი პასუხისგებლობა. ტრენინგის ორი დღე გავიდა. პირველ დღეს რბოლის კონტროლის პროტოკოლი გავიარეთ. რადიო გადაცემა და გადაწყვეტილების მიღების პროცესი. ზუსტი კომუნიკაცია, რაც მრბოლელთა უსაფრთხოებას განსაზღვრავს. დღეს წვრთნის მეორე დღეა, სამაშველო ოპერაცია ცეცხლთან გამკლავება. 30-31 მაისს რუსთავის ავტოდრომზე საერთაშორისო საავტომობილო ფედერაციის ინსტიტუტის ლიცენზირებული მწვრთნელების ტრეინინგი შედგა. ღონისძიებაში ყველა ის ადამიანი ჩაერთო, რომლებიც ყოველ კვირა მრბოლელების უსაფრთხოებაზე, წესების დაცვასა და რბოლების უმაღლესი კლასით ჩატარებაზე ზრუნავენ. The effect of that training taking part is a ეს ოფიციალური უსაფრთხოების ტრენინგი არის დანერგვასაც საერთაშორისო საავტომობილო ფედერაცია უწყობს ხელს მთელ მსოფლიოში. თქვენი მხრიდან კი უსაფრთხოების დაცვაში გადადგმული პირველი და დიდი ნაბიჯია. In particular taking into account the federation's plan. ბევრი რაღაც ვიცოდით, მაგრამ ამ ტრენინგებმა უფრო აგოთ ცნობიერა ამ საკითხში და უფრო თავდაჯერებული გავხდით, საკმაოდ საინტერესო გამოდგა და რა ვიცი, მზად ვართ რომ უმოსპინძლოს საერთაშორისო დონის ტურნირს. ტრენერებმა ქართულ მსაჯებს თავიანთი გამოცდილება ჯერ სტანდარტული ტრენინგის ფარგლებში გაუზიარეს, შემდეგ კი რუსთავის ავტოდრომზე საცდელი რბოლაც გამართეს. მსაჯებს დაევალათ შექმნილ რთულ სიტუაციებში თავიანთი მაქსიმუმი გამოევლინათ, გამოიყვანათ მძღოლი ცეცხლწაგიდებული მანქანიდან, შემდეგ კი ხანძარი ჩაექროთ. ძალიან ესეთი გამოცდილებისთვის კარგი არის ესეთი რაღაცები, იმიტომ რომ ბიჭებს კარგად გაისარჩენენ. დამწყებებისთვის მით უმეტეს კარგი არის, რომ ტრენინგის ვარიანტში ნახონ ცეცხლთან გამკლავება როგორი არის. რეალურ შემთხვევაშიც იგივე სიტუაცია შეიძლება მოხდეს და წამებს დიდი მნიშვნელობა გადამწყვეტია ძალიან. სამწუხაროდ მსგავსი შემთხვევები რბოლას თან ხშირად ახლავს, მაგრამ საბედნიეროდ უმეტესწილად ყველაფერი მშვიდობით სრულდება. იმისთვის, რომ რალის მონაწილის სიცოცხლე მაღალ დონეზე იყოს დაცული, მონაწილეებმა ორდღიანი კურსი გაიარეს, კვალიფიკაციას აიმაღლეს და რუსთავის ავტოდრომი ბევრად უფრო უსაფრთხო და დაცული გახადეს.